ბატონო, ანინო აი გულწრფელად გეუბნებით, გამაოგნებელი იყო გუში თქვენ და თქვენი შვილი რო გნახეთ, რაც მოძრაობის ოფისში და დღეს ფაქტიურად ყველა იქ ახათ. რა განწყობა გაქვთ და რა მოლოდინი გაქვთ? ეხლა მე არ მინდა თალაკვაძეზე დიდხანს გავრცელდე, მაგრამ ეს ბიჭი ამბობს, რომ რაც ამ წუთებში ხდებაო, რასაც აკეთებსო მელიას გუნდიო, ეს არისო პროვოკაცია სახელმწიფოზეო. თქვენი კომენტარი და თქვენი განწყობა და თქვენი განცდა, აი რა სიტუაციაც არის იქ, ეგება აი 5 წუთში როგორმე მოისა. პროვოკაცია იყო ის, როდესაც მელიას მიუსაჯეს მეორედ გადაეხადა გირაო ერთხელ ჩადენილ დანაშაულზე. ეს არის პროვოკაცია, ეს არის პროვოკაცია, როდესაც ფარცხალაძე შეიძლება საერთოდ არ ესე ვთქვათ დააყენო პასუხისმგებლობის წინაშე, როცა ლაშათორდიას ცემს და ნიკამელიას მეორედ გადაახდებინო გირაო. ამიტომ მე დღეს ვარ რომელიმე პარტიის ოფისში კი არა, მე ვარ იქ დღეს, სადაც უსამართლოდ ჩაგრავენ კონკრეტულ ადამიანს და კონკრეტული პარტიის ლიდერს და ერთნიშნულოვნად ვთქვი, რომ ხვალ თუ დაჩაგრავენ, ანუ ხვალ რომ ხელისუფლება მოვა ან ზე, თუ უსამართლოდ დაჩაგრავს ბიძინა ივანიშვილს ან ყობახიძეს ან თალაკვაძეს და უსამართლოდ ესე ვთქვათ დააპირებს მის ციხეში წავანას, აუცილებლად მივალ და დავიცავ, იმიტომ რომ ელემენტარულია, იცით, ჩვენ თუ გვინდა სამართლიანი ქვეყანა, მაშინ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რას ვაკეთებთ. მეგობარს, ახლობელს, თანამოაზრეს და თანაგუნდელს ყველა იცავს. როცა შენ განსხვავებული ხედვა გაქვს, როდესაც არის დიდი წყენები და ტკივილები, როდესაც ბევრამეში ეხლაც კი არ თანხმდები, აი მაშინ როდესაც შეგიძლია შენ მიყვიდე და სიმართლის ადგილზე დადგე, აი ეს არის სამართლიანობა, დემოკრატია და სწორი საქციელი, თორემ ახლა შვილს, ოჯახის წევრს და მეგობარს ყველა იცავს, მაშინაც როცა მართალია და მაშინაც კი როცა მართალი არ არის. აი ეს არის ჩემი სიტყვები, ყოველთვის ვიქნები იქ, სადაც უსამართლოდ ვინმეს დაჩაგდრავენ. დღეს მიმაჩნია, რომ ხელისუფლება იქცევა აბსოლუტურად აბსურდულად და იმედი მინდა ვიქონიო, რომ არ გაიმეორებს იმას და იმ შეცდომებს, რასაც წინა ხელისუფლება ჩადიოდა. დღეს აქ სპეცრაზმის მობილიზება ან მოყვანა, ეს იქნება კატასტროფა ხელისუფლებისთვის, რასაც მოყვება ძალიან მძიმე შედეგები ქვეყნისთვის და მინდა ძალიან ვთხოვო ხელისუფლებას, იმიტომ კი არა, რომ იმეს არ ეშინია, უბრალოდ არ გვინდა, რომ ქვეყანაში მართლა მძიმე ვითარება დადგეს და ნამდვილად მენდობებოდა, რომ ხელისუფლებამ გამოვიღო სიტყვა ვთხოვე, ვთხოვო, ნამდვილად მენდობებოდა, რომ ხელისუფლებამ გონიუმული გადაწყვეტილება მიიღოს. არ მიიღებს, დამთავრებს ისე, როგორც დაამთავრა წინა ხელისუფლებამ და კიდევ უფრო უარესად გარწმუნებთ, იმიტომ რომ ხელისუფლება, რომელიც არათუ სხვის შეცდომებზე ვერ სწავლობს, არამედ აღრმავებს სხვის მიერ ჩადენილ ან დანაშაულს ან შეცდომას, ნამდვილად ძალიან მძიმე დგას. გაბატონო ნინო, დიდი მადლობა. არა, ერთავს გაბატონო ნინო, ძალიან ცუდი ინფორმაცია მაქვს, ნუ ჩვენი წყაროები გვაქვს და სპეცრაზიდან დაგვირეკეს ახლა. არ ვიცი ბატონო დავით, ვერაფერს ვერ გიყვი, კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ თუ ხელისუფლება ახლა შეეცდება შტურმით აიღოს ოფისის შენობა, აბსოლუტურად ესე ვთქვა, გადაწყდება ხერხემალში როგორც ხელისუფლება და ძალიან მოკლე დროში მძიმე დგას. კი, მაგრამ გაბატონო ნინო.